მოგესალმებით მთელი გულითა და სულით ძვირფასო მეგობრებო. გისურვებთ კარგ დღეს. ის აუცილებლად ასეთიც იქნება. თუ უფალს მადლობა გადაუხადეთ თქვენი ცხოვრების ახალი დღისათვის, რადგან ეს ძალიან და ძალიან მნიშვნელოვანია. ვერ მოასწარით, შეგიძლიათ ეს ახლაც გააკეთოთ. მინდა გაგახაროთ სუსიდან საოცარი ინფორმაციით. ყოფილ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან ჩატარებული ჭხრეკისას ამოღებულია 198 ერთეული ძვირფასეულობა. საათები, ძვირადღირებული საათები, დოკუმენტაცია, მობილური ტელეფონები და სხვა მოწყობილობები. როგორც ჩანს, სუსმა ოპერატიულად იმუშავა. და მე, როგორც ყოფილი გამომძიებელი, ვადასტურებ, რომ ყველაზე მთავარი, რაც ამ პრემიერ-მინისტრთან, ღმერთო მისი მაღალი თანამდებობის დასახელებაც კი მერიდება, იპოვეს არის ელექტრონული მოწყობილობები და კომპიუტერები. იმედი მაქვს სუსი ამ მოწყობილობებში აღმოაჩენს ანგარიშებს, სადაც ინახება მილიონები, თუ არა მილიარდი დოლარი, რომლებიც ჩემ მიერ არაპატივსაცემმა პრემიერ-მინისტრმა ხალხს მოპარა. ადამიანებს, რომლებიც იხოცებიან შიმშილით, ან ცხოვრობენ დანგრეულ სახლებში, თუ საზოგადოებრივ საპირფარეშოებში. ყოველი შემთხვევისთვის გაჩვენებთ ამ კადრების ნაწილს. თუმცა რა ვიცი, ყველაზე მთავარია, ეს მხოლოდ დასაწყისი იყოს. მაგრამ წინასწარ გეტყვით, რომ ეს სუსის საქმე არ არის. საქართველოს კონსტიტუციაში წერია. ის თქვენგან არავის წაუკითხავს, ზუსტად ვიცი. მაგრამ ხალხი თუ საკუთარ კონსტიტუციას არ იცნობს, ვერაფერი ახალი და კარგი ვერ მოხდება. კიევში ყველა პრეზიდენტი, გარდა უკანასკნელისა, რომლის შესახებაც არაფერი ვიცი, თუმცა პრესაც წერს მასზე, ამას აღარ განვავრცობ. იანუკოვიჩს ოქროს უნიტაზი ჰქონდა, ხოლო ტუალეტის ქაღალდის ნაცვლად უკრაინის კონსტიტუცია. და როცა ის გაიქცა, დაავიწყდა ოქროს ზოდი 999 სინჯის 10 კილოგრამის წონით. ეს იყო ყველაზე იაფი საჩუქარი, რომელიღაც დამნაშავისგან. თვითონ იანუკოვიჩიც ტიპური კრიმინალი იყო. ძალიან ბევრჯერ შევხვედრი ვარ მას, თავის აგარაკზეც მპატიჟებდა. ხოლო მერე ვუთხარი, რომ ის კრიმინალია და ჩამოვედი საქართველოში. დავწერე გადადგომის განცხადება, რადგან კრიმინალებთან ერთად მუშაობა არ მინდოდა. ალბათ უკრაინაში ყველაზე მდიდრები იყვნენ, თუმცა ის ოდესღაც ჩემი მეგობარი იყო. პრეზიდენტი პოროშენკო და მისი მთავარი პროკურორი ლუცენკო. აი ასეთი საქმეებია. ყველგან ნებისმიერ ქვეყანაში ჩინოვნიკებს ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვთ გამდიდრებისთვის. საქართველო ძალიან მდიდარი იქნებოდა და ყველა იცხოვრებდა ბედნიერად და უზრუნველყოფილად, თუ საფუძვლად აიღებდნენ რომელიმე მდიდარ ევროპულ ქვეყანას და მიიღებდნენ იმ კანონებს, რომლებიც იქ მოქმედებს. ყველაფერი კანონებზეა დამოკიდებული, ხოლო კანონების გვერდის ავლა არ შეიძლება. შეუძლებელია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეები, როგორც ეს საბჭოთა პერიოდში იყო და პროკურორები, როგორც ამერიკაშია, აირჩიონ პირდაპირ კენჭისყრით, ზუსტად ისე, როგორც ქალაქების მერებს ირჩევენ. წარმოიდგინეთ, რამდენი მოიპარა ღარიბაშვილმა საქველმოქმედო ფონდიდან. თუ გავითვალისწინებთ, რომ მას ჰყავდა არანაკლებ 300,000 მოხელე, ყველაზე დაბალი თანამდებობიდან ყველაზე მაღალ თანამდებობამდე. საშუალოდ თუნდაც თითოეულს $5 გადაეხადა, მაგალითად მებაღეს $1, უფრო მაღალ ჩინოვნიკებს კი $10 ან $100. მე ხომ არ ვიცი და არც არავინ გაიგებს არასდროს სიმართლეს. მხოლოდ ამ საქველმოქმედო ფონდიდან მან 3 თვის განმავლობაში მილიონი გამოიმუშავა. არა, ეს სიტყვა არ შეესაბამება, მან მოიპარა. არავის აქვს უფლება აიძულოს ადამიანები, რომლებიც მას ემორჩილებიან, როგორც მონები, გადაუხადონ ხარკი მორიგ არამზადა ხელმძღვანელს. თუ ადამიანს სურს დაეხმაროს თავის ძმას, საქართველოს მოქალაქეს, რომელიც 100 კილომეტრით შორს ცხოვრობს მისგან,
ვერავინ შეაჩერებს მას. მაგრამ ჩარიცხო უცნობ ფონდში, რომელსაც არასდროს ჩაუბარებია ანგარიში თუ სად მიდის ფული, ეს ხომ ჩვეულებრივი მონობაა. და მაინც, იმ ყველაფერს, რასაც ჩამოართმევენ, იმედი მაქვს, რომ ქართული ოცნების მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ გადაეცემა და ეს საჯაროდ გამოცხადდება. ყველას, ვისაც დახმარება სჭირდება. ეს იქნება ღირსეული და კეთილსინდისიერი საქციელი. ხოლო სინდისი ღმერთის მიერ ბოძებულია. კიდევ რა მოიღეს? დაახლოებით 7 მილიონი დოლარის ნაღდი ფული და სხვა მსგავსად ფასეული ნივთები და ქონება. ცოტა ხნის წინ მოგიყევით ისტორია ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის შესახებ, რომელსაც დაახლოებით 7 არ მახსოვს ზუსტად. მაშინ პირველად ჩამოვედი საქართველოში. ამ 12 წლის წინ ვუთხარი, რომ ყოფილი საბჭოთა ქვეყნების ყველა მაღალი თანამდებობის მოხელე საბოლოოდ აუცილებლად ციხეში აღმოჩნდება. არ მსურს ციხე ღარიბაშვილისთვის. დამიჯერეთ, ეს ქვეყნისთვის არაფერს შეცვლის. კონსტიტუციაში წერია, რომ ხელისუფლება უნდა იყოს გაყოფილი. ეს ნიშნავს, რომ მასზე მუდმივად უნდა იყოს კონტროლი. და ის ძირითადი ფული, რაც ხალხს მოპარა, ეს მისი თანამშრომლები არიან. მე რომ მე ვიყავი, ჩემს დაქვემდებარებაში დაახლოებით 200,000 ადამიანი მუშაობდა. ვფიქრობ, ეს დაახლოებით კიევის მასშტაბია. ანუ თითქმის საქართველოს მოსახლეობა, ან ოდნავ მეტიც კი. და რა მოიფიქრა ამ არაგონიერმა ადამიანმა? შექმნა სახელმწიფო საქველმოქმედო ფონდი, სადაც აიძულა, არ მახსოვს ზუსტად რაოდენობის თანხა, მაგრამ ყველა სახელმწიფო სისტემაში მომუშავე თანამშრომელს უნდა შეეტანა. პირველ რიგში ეს პიროვნებაზე ძალადობაა. დაეხმარები თუ არა, ეს თითოეულის პირადი პასუხისმგებლობაა. ჩვენ ყოველთვის მივმართავთ თქვენი სინდისის ხმას. ხოლო ჩემი ფონდის ამოცანაა ვაჩვენო, რომ ეს უფალს სურს. მე კი არ მინდა, არამედ თავად ღმერთს. ჩვენ 300,000 ადამიანი ყოველდღიურად გვიგზავნის თანხებს. ანგარიშს გაბარებთ თითოეული თეთრისთვის. მაგრამ ეს მაინც არ არის საკმარისი. მსოფლიოში არ არსებობს ისეთი ფონდი, რომელიც საქართველოს შენახვას შეძლებდა. ეს იყო პრემიერ-მინისტრის ამოცანა, რომელიც ყველაფერს იპარავდა. გარდა ამისა, მან ჩაიდინა სახელმწიფოს წინააღმდეგ ძალიან საშიში დანაშაული და რა თქმა უნდა სუსმა, რომელიც როგორც ჩანს მასთან ერთად მუშაობდა, ისიც შესაძლოა დასაჯონ ან არა. მაგრამ მაინც ყველაფერი კარგად იცოდა და ერთად იყვნენ ამ საქმით დაკავებულები. იმიტომ რომ სანამ ის დაიწყებდა თავისი მოქალაქეების გაძარცვას, დიდი ერის, კეთილი ხალხის, რომელსაც მე გულწრფელად მიყვარს, ის შეუთანხმდა ამ ხალხს, რომ არ შეეხებოდნენ. მაგრამ ხელისუფლება გაყოფილი რომ ყოფილიყო, საქართველოში იქნებოდა უკრაინის მსგავსი ორგანო, როგორიცაა ეროვნული გამოძიების ბიურო. საქართველო მაშინვე ევროკავშირში შევიდოდა. თუმცა უკრაინაში ეს ორგანო პარლამენტმა დახურა. როცა მას დაემუქრნენ, რომ უკრაინას ევროკავშირში არ მიიღებდნენ. ეს ბიურო გაიხსნა. ანუ დეპუტატებმა მაშინვე შეცვალეს საკუთარი აზრი. ღმერთმა ქნას საქართველოშიც ასე მოხდეს. მაგრამ მე პოლიტიკაში არ ვერევი. საერთოდ გაგონებაც არ მინდა მის შესახებ. იმიტომ რომ მე არ მჯერა, რომ ყოფილი საბჭოთა ქვეყნები უახლოეს 10 წლეულებში შეიცვლებიან. თუ არ მოხდება რაღაც განსაკუთრებული. არ ვიცი, თუ ადამიანები თვითონ ვერ მიხვდებიან, რომ სწორედ მათ აირჩიეს ის. დიახ, მათი არჩეულია. მას ხედავდნენ მშვენიერ $2,000 ღირებულების კოსტიუმებში. მისი მოგზაურობები საზღვარგარეთ, სადაც ანგარიშებს ხსნიდა და ქვეყანას ძარცვავდა. მთელ ქვეყანას. ღმერთო, მიუტევე ცოდვები. სხვა სიტყვები უბრალოდ აღარ მაქვს. ჩემთვის ეს სრულიად მოულოდნელი იყო. საოცარია. დიდი ალბათობით ეს საქმე
ივანიშვილის პოზიციის გარეშე ვერ მოხდებოდა. Браво! იმიტომ რომ ივანიშვილისთვის ის ჩვეულებრივი კლერკი, არარაობა იყო. უცბად ასეთ სიმაღლეზე ავიდა და ეგრევე დაიწყო ძარცვა. სამწუხაროდ არაფერი შეიცვლება. ეს ათეულობით, ასეულობით მილიონი დოლარი, რომელიც ამ ადამიანმა მოიპარა, რა თქმა უნდა ის ნაძირალა. ასეთი ადამიანებისთვის მე 74 წლის მოხუც სხვა სიტყვა უბრალოდ არ მაქვს. სხვებმა არ წაიღონ ეს ფული, ვინც მათ ადგილზე მოვა. ნეტავ მთავრობამ ანგარიში დადოს, თუ როგორ აპირებს ამ თანხების განკარგვას. დღეს ჩვენთან პოსტი დაიდება, თუ როგორ გაანადგურა ნამქერმა სახლი. 7 ადამიანი, 4 ბავშვი, ყველა უსახლკაროდ დარჩა. მთავრობამ ანგარიში უნდა წარადგინოს, რომ ეს ფული მათ მაინც გადასცა. გაუგზავნა მათ, ვისაც დღეს უცხოეთში ოპერაციების ჩატარების საჭიროება აქვს. მოკლედ ასეა. წინააღმდეგ შემთხვევაში ბოლომდე არ წაიკითხავთ. ბოლომდე არ უყურებთ. და მაშინ ყველაფერი უცვლელად დარჩება. და გახსოვდეთ, რომ არავისი ბრალი გარდა იმ ხალხისა, რომელიც ცხოვრობს ყოფილი საბჭოთა ქვეყნების ტერიტორიაზე არ არის. თქვენ არ იცით თქვენი უფლებები. ამიტომ მოისმინეთ ჩემი გამოსვლები ადამიანის უფლებების შესახებ. და იმაზე თუ რა უნდა გავაკეთოთ, რომ ძარცვის ფაქტი არ მოხდეს. ეს იყო ყველაფერი, რაც დღეს მინდოდა მეთქვა. მიყავით ბედნიერები, ჯანმრთელები, იცხოვრეთ ღმერთის სიყვარულით და ეხმარეთ ერთმანეთს, რადგან გაჭირვებულ ხალხს თქვენ გარდა სხვა აღარავის იმედი არ აქვს. მიყავით ბედნიერები და არ დაგავიწყდეთ დაურეკოთ მშობლებს, მათ თქვენი ხმის გაგონება სურთ. აბა, წარმატებები. აუცილებლად უნდა გითხრათ ეს ინფორმაცია. ცნობილი რუსული გაზეთიდან, კომერსანტიდან მივიღე. ღმერთო, რუსები საქართველოს დასცინიან. თითქოს თვითონ არ იპარავენ იქ. რა საშინლადაა ყველაფერი მოწყობილი. და შემიძლია მხოლოდ ერთი წინადადებით მივმართო ივანიშვილს. შევხვედრი ვარ მას. საერთო ჯამში კარგი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე. გამოიმუშავა თავისი ფული. თავისებურად, მაგრამ არა აშკარად დანაშაულებრივად. როცა ის პრემიერ-მინისტრი იყო, მისთვის მსგავსი არაფერი შემინიშნავს. სიამოვნებით მივიყვან ამ გამოძიებას ბოლომდე, მაგრამ ვერავინ მომცემს ამის განკარგულებას. მიუხედავად იმისა, რომ ვარ დამსახურებული იურისტი უკრაინაში და დამსახურებული პროკურორი. ასეთი წოდება მხოლოდ რამდენიმე ადამიანს აქვს უკრაინაში. მე ძალიან დიდ საქმეებს ვაწარმოებდი და დავიცავი დისერტაცია სამართლის დოქტორის წოდებისთვის თემაზე, საზოგადოებრივი თანამდებობის პირების მიერ ჩადენილი დიდი ოდენობის ქურდობის გამოძიება. ეს ჩემი დისერტაციის თემაა. კარგი. ჩვენ გავაგრძელებთ ყველაფერს, რასაც ვაკეთებთ და ძალიან გთხოვთ. თუ იცით ან ხედავთ გაჭირვებას ხალხში, ღმერთმა მოგცა ეს შემთხვევები, რათა ვაჩვენოთ შემოქმედს, რომ ვაწვდით დახმარების ხელს უცნობ ადამიანებს და არ ვიღებთ მათგან მადლობას. ხდება ზოგჯერ ცუდსაც წერენ. მე ვპატიობ მათ. სამაგიეროდ ის გაგვიწვდის ხელს. თავად უფალი. ეს წერია ბიბლიაში. მას თქვენ უყვარხართ და თქვენს გიყვართ იგი. ჩემო მეგობრებო, გაახარეთ უფალი თქვენი სინდისით, თქვენი პატიოსნებით. წარმატებებსა და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ.